მოკლეს თუ გარდაიცვალა 21 წლის ქართველი ჯარისკაცის გარდაცვალების მიზეზი ამ დრომდე უცნობი რჩება. პავლე თაბაგარის ოჯახს ჯერ მხოლოდ ვერსიები აქვს. სამხედრო ზოგიერთი ახლობელი მკვლელობაზე საუბრობს და ამბობს, რომ ჯარისკაცი მოწამლეს. წინასწარი ინფორმაციით სამხედროს გარეგნულად არც ჭრილობები და არც დაზიანებები არ აღენიშნებოდა. თაბაგარი სამხედრო სამსახურში 3 წლის განმავლობაში მსახურობდა. ცოტა ხნის წინ მან სერჟანტის წოდებაც მიიღო. ორი კვირის წინ კი ცხელ წერტილში გაემგზავრა. ჯარისკაცი ახალციხის რაიონის სოფელ ვალედან იყო.